ვიწყებთ გენჯისხრის პროცედურას. პირველ რიგში გთხოვთ გავიაროთ რეგისტრაცია, გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. რეგისტრაცია გაიარა 124-მა დეპუტატმა. შეგვიძლია დავიწყოთ გენჯისხრის პროცედურა. როგორც მოიხსენებათ, რეგლამენტის თანახმად თავდაპირველად გენჯი ეყრება ორ ვეტოს, კონსტიტუციასთან დაკავშირებით და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შესახებ კანონთან დაკავშირებით, და შემდეგ ორ ნაწილად ეყრება გენჯი უკვე პირვანდელ ვარიანტს კანონპროექტის, იმ შემთხვევაში თუ პარლამენტმა არ გაიზიარა პრეზიდენტის ვეტო. რვა მომხრე, 110 წინააღმდეგი, პრეზიდენტის შენიშვნები გაზიარებული არ არის. შემდეგი კენჭი ეყრება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შესახებ საქართველოს კონსტიტუციური კანონის პროექტზე საქართველოს პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებს. გთხოვთ ჩართოთ კენჭისხრის რეჟიმი. 6 მომხრე, 109 წინააღმდეგი, პრეზიდენტის შენიშვნები გაზიარებული არ არის. ახლა კი გადავდივართ კანონპროექტების პირვანდელი ვარიანტების კენჭისხრაზე. კენჭი ეყრება საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილების შეტანის შესახებ საქართველოს კონსტიტუციური კანონის პროექტის პირვანდელ რედაქციას. გთხოვთ ჩართოთ გენჯისხრის რეჟიმი. 117 მომხრე, 7 წინააღმდეგი, კანონპროექტი მიღებულია. გადავდივართ შემდეგი კანონპროექტის გენჯისხრაზე. კენჭი ეყრება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შესახებ საქართველოს კონსტიტუციური კანონის პროექტის პირვანდელ რედაქციას. გთხოვთ ჩართოთ გენჯისხრის რეჟიმი. 117 მომხრე, 3 წინააღმდეგი, კანონპროექტი მიღებულია. კოლეგებო, ქალბატონებო და ბატონებო, გილოცავთ საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციის მიღებას, გილოცავთ კონსტიტუციური კანონის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შესახებ ახალი რედაქციის მიღებას. ჩვენ ნამდვილად მივიღეთ, როგორც ბატონმა მამუკამბრძანა, ეროვნულ ინტერესებზე აგებული ევროპული ტიპის კონსტიტუცია, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს გრძელვადიან დემოკრატიულ განვითარებას. დიდი მადლობა ერთულოვნებისთვის, კოლეგებო. ალბათ, ამით რიგ არის შეცდომას დახურვად ვაცხადებ. Thank you.